Partia თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე ზურგდიდში ახალ უკავამ შეხვედრები ურთაში დარჩელსა და განმუხუში გამართა. Მან ზურგდიდელებს საარჩევნო პროგრამა გააცნო და პრობლემები მოისმინა. Როგორც უკავა აცხადებს, რეგიონში უკიდურესი სიღატაკეა. Ჩვენ ვაგრძელებთ დასავლეთ საქართველოში ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატების წარდგენას და საარჩევნო შტაბების გახსნას. Თავისუფალ საქართველოს თავის პარტნიორებთან, თეთრებთან და ტრადიციონალისტებთან ერთად გვექნება 73-ე ოლქში 73 შტაბი და გვეყოლება 73 მაჟორიტარი კანდიდატი.